ჩვენ დედაცვალი რაგამი ხულეცახ მინდა კლისპირას ვიდგე და ჭავის ხანაში მოთამაშე ბავშვებს უფრთხილდებოდა. რატომ კითხულობენ დღესაც ფალშს კლავს? სიაბანზე რეაგირებს ძალიან ზუსტად. პირველად არ მიდის სკოლიდან, მესამე სიცვლის. და მაინც რა არის მასში ასეთი, რომ ვინც წაიკითხა ყველა სითბოთი იხსენებს. თუ კიდევ მე პატარა უყურადღებო, თუ სკოლისკენ გაიქცევა, იგი მათ იჭერს, რომ არ გადავალი. Kiss a little goodbye. What's the difference? Just end everything you say with a smile. Wave goodbye, hello. There's that look in your eyes. Jerome Salinger's Tamashi Chavis Khanashi. Didi Literaturuli Marathonis Finalshi. Ibrzole, rom sheni tsigni iqos pirvelze.